ჩემს მეთორმეტე წელიწადს მე ჩემი ძმა და მამა ჩემი იმ რეალობით შევხვდით, რომ დედა ჩემი სხვა ქვეყანაში სამუშაოდ უნდა წასულიყო. ასეც მოხდა და დაიწყო უდედო დღეები და მარადიული ნატორა დედის ხელახალი ხილვისა. პირველად ამ დროს გავისიგრძე განე გენდერული თანასწორობის ტვირთი, როდესაც ყველა საოჯახო საქმეს თანაბარი განაწილებით ვასრულებდით მე, მამა ჩემი და ჩემი ძმა. სწორედ ამ პერიოდში დავიწყე ლექსების წერა. სურდა ვინმესთვის მიამბნა, რასაც ვგრძნობდი, რასაც განვიცდიდი, რაც მტკიოდა ან მიხაროდა. აღმოჩნდა, რომ მხოლოდ ამის დამსახურებით მოვინელე დარდი და ნაღველი. მაგრამ გამაფრთხილებელი სიგნალები მომცნობდნენ, რომ ჩემი ჭეშმარიტი ბუნების წინააღმდეგ ვირჯებოდი. დღეს ვიცი, რომ ამას ნოსტალგია ჰქვია. კარგად გავიცნობიერე, როცა უდედო დღეების ნაცვლად, უდედო ამოსუნთქვებისა და ჩასუნთქვების თვლა დავიწყე. ძალა გამომეცალა და დავიმსგავსე ხის ფეხებზე მდგარ მორყეულ სახლს. ათასი წვიმა გადავიტანე, ათას ქარცეცხლს გავუძელი. ნიაღვარიც ულევი იყო, ოღონდ ასევე ულევი იყო მზიანი დღეებიც, რომლებიც აღწევდნენ ჩემს ფანჯრებში, რომელთაც ყოველ აისსა და მიმწუხრზე ჩემი ძმა და მამა ჩემი აღებდნენ. ამ დროს შემოდიოდა გარე სამყაროს მტვერი, რაც ჩემს ავეჯს ეფინებოდა. ავეჯს, რომელიც არ მქონდა, სამაგიეროდ მქონდა უსაზღვრო ფანტაზია და საოცარი მიზანი, რომ დამენახა და მეგულისხმა ის, რაც არ მქონდა. ასე მოაღწია აქამდე. ასე გავლიე ბოლო 9 წელიწადი. თუმცა ეს ყველაფერი არაფერია იმასთან, რასაც ღთიური დედები რეალურ სამყაროსგან გრძნობენ მსგავს სიტუაციებში. მაშინ, როდესაც არც ხის ფეხებზე მდგარი სახლი აქვთ და არც ქმარშვილის მზისაგან გამთბარი ხელები. ზემოთ 9 წელიწადი ვახსენე. ეს მხოლოდ წლებია, მხოლოდ დრო, რომელიც გადის და ქრება. ხოლო ამ 9 წელიწადში 95 მილიონი უდედო დამოსუნთქვა დროსთან ერთად არასდროს კვდება. თითოეული ზედმიწევნით მახსოვს. ხოლო ამ ყველაფერს კიდევ 95 მილიონი შვილ მოცილებული დედის ჩასუნთქვას დავუმატებთ, უფრო დამაჯერებელი იქნება, რომ ეს სუნთქვები უფრო მარადიულია, ვიდრე განვლილი 9 წელიწადში.